საღამოში დობისა მეგობრებო, ახლა მე მინდა გაგცეთ აი ამ პასუხზე რა კითხვაზე პასუხი, თუ კითხვა არის პასუხზე პასუხი. ერთი სიტყვით რა, ირინა ჩიჩიბოშვილი, ჩიჩიბოშვილი 7161. ძალიან ფრთხილად უნდა იყო, როცა ეკლესიას ეხები. მესმის, რომ იქ პრობლემებია, მაგრამ არ დაგავიწყდეს, თუ რამდენი წმინდანია ეკლესიის წიაღში. ეკლესიამ უფლის წინამძღოლობით საქართველო დღემდე მოიყვანა. აი ამაზე მინდა გაგცეთ პასუხი რა, ქალბატონო ირინა. მესმის, რომ თქვენ ესეთი წარმოდგენა გაქვთ ეკლესიაზე, რომ არის ესე იგი ეკლესია რაღაცა ადგილი, სადაც ღმერთის სახს ეძახიან და ეხლა დედა ეკლესიაც დაარქვეს დღესდღეობით. მაგრამ მოდი ვნახოთ, რას ნიშნავს ეკლესია რა და რა სიტყვას წარმოადგენს, სიტყვა რა ფუნქციას წარმოადგენს. ეკლესიასტეს ებრაულიდან არ ვიცი ახლა, კოჰელეთ, ანუ კოლხებთან არის ამბად კავშირში. საკრებულოს ქადაგებელია ძველი აღთქმისა და ბიბლიის 24 კანონიკური წიგნი. განეკუთვნება ეგრეთ წოდებული სიბრძნის ლიტერატურას, რის გამოც იგი მიეწერება ებრაელთა მიმართ. ეს ეკლესიასტე არის, ნუ რაღაცა წიგნის დასახელება. ეხლა მოდი ვნახოთ ეკლესია რას ნიშნავს უშუალოდ. ეკლესია თვითონ სახელი რა არის, ხო? ვიკიპედია რას ამბობს ამაზე რა. ბერძნულიდან ეკლესია შესაკრებელია. ფონეტიკური ტრანსლაცია, ანუ ფონეტიკური არ გვინდა ეკლესია. ხო? ვიხილეთ რაც არის შესაკრებელი. აი ეკლესია, ეს შესაკრებელი. ამ ეკლესიაში ვინც არის შეკრებილი, ქალბატონო ირინა, ის არის ეკლესია და არა ის, რომ ეკლესია მამის სახლია და დედა ეკლესია და ბლაბლა. ეხლა უყურეთ რა, აი ბლაბლაზე რომ მიდგება საკითხი და ვამბობთ, რომ ჩვენს ეკლესიაში მამათ თავრად დგას მატყუარა, კაცის მკვლელი, ათასგვარი, ანუ პირდაპირ სოდომ გომორის დამაარსებელი, სოდომ გომორის ცოდვების დამაარსებელი და ჩამომაყალიბებელი საქართველოში ამ ბოლო საუკუნეში ადამიანი, ბოლო და წინა საუკუნეში ჩამოყალიბებული ადამიანი, კაცი, ადამიანიც არ ვიცი თუ ქვია მაგას, კაცი, რომელსაც ემსახურება მთელი ეკლესია და ეკლესიაში შემავალი ეს საკრებულო, აი როგორც აღწერია ბერძნულიდან ეკლესია შესაკრებელი. აი ეს შესაკრებელი, რომელიც შედგება, თქვენ როგორც ამბობთ, ვითომ წმინდანებიც არიანო ეკლესიის წიაღში. სად არიან წმინდანები ეკლესიის წიაღში, რომლის მამათ მთავრად დგას სატანის მსგავსი ტიპი რა? რომ მითხარით ეკლესია, რომელსაც ვემსახურებით დღეს ჩვენ, გვამსახურებინებენ, აი როგორც ეს საპატრიარქოს სინოდის წევრები ამბობენ, რომ უნდა ვემსახუროთ ეკლესიას ჩვენ, რომელსაც ამსახურებინებენ ხალხსაც, თავის მრევლის წევრებს, მრევლი რა არის ის, სინოდის წევრებსაც და მთლიანად საკრებულოს, ვინც საეკლესიაში იკრიბება, ადამიანები, რომლებიც იმას ვერ ხედავენ, რომ ეკლესიაში მამათ მთავრად დგას თვითმარქვია, ქრისტეს ტიტულარული მიწებების წარ, ქრისტეს ტიტულის წამრთმეველი ილია მეორე, ქრისტეს ტიტულის წარმთმეველი, იმიტომ დავარქვი მე მაგას, იმიტომ რომ ქრისტეს ტიტულია ეს უწმინდესი და უნეტარესი და მაგან მიიწერა ზედ. არც ერთ ჩვენ პატრიარქს ეგრე არ ვუწოდებით ყოველთვის, ჩვეულებრივად მოვიხსენიებდით ამ პატრიარქებს, მაგრამ განსაკუთრებულად წინა საუკუნეში და ამ საუკუნეში ჩვენ განსაკუთრებულად მივანიჭეთ, ესე იგი უწმინდესი და უნეტარესობა ამ სატანის მოციქულს. და მერე ჩვენ ვიტყვით იმას, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, არა ამ ეკლესიის წევრები არიან წმინდანები. თქვენ ახლა, აი ქალბატონო ირინა, თქვენ თუ ნორმალურად აზროვნებას შეგიძლიათ და ხედავთ, რომ შენი მამათ მთავარი არის
სატანის მსგავსი და შენ კიდე იმ ეკლესიის წევრი ხარ და ამის წინააღმდეგ არაფერს არ ამბობ, შენ რანაირი წმინდანი უნდა გერქვას, რაც არ უნდა ქრისტეს მცნებებს ასრულებდე რა. შენ არამხელ და უბრალოდ უნარო ხარ რომ ამხილო შენი მამათ მთავარი, რომელიც პირდაპირ აზის ამ ქვეყანას, ამ ენერგიის, ამ ქვეყნის ენერგიის ხარჯზე ცხოვრობს, პირიქით რომ უნდა იყოს. ეს ქვეყანა უნდა ცხოვრობდეს მის ენერგიის ხარჯზე და არა პირიქით. და აგერ ხედავთ, რასაც დაამსგავსა უკვე საქართველო, მაგარ სადამდე მიიყვანა, გაწყვეტის პირამდე მიიყვანა საქართველო მაგის ენერგოვამპირიზმა. და თქვენ მეუბნებით მე, რომ ამ ეკლესიაში ნებისმიერი მღვდელი, ვინც კი მსახურობს, შეიძლება წმინდანად იყოს შერაცხული, ამ ეკლესიის მსახურნი, რომლებიც ამას ვერ ხედავენ და არანც თუ ის რომ ვერ ხედავენ, როცა მიდის ადამიანი და ამხელს არც იმის აღიარება უნდათ, ესენი არიან რამე სიწმინდეში? ეკლესია არ არის მაშინ, როცა იყო აი დავით აღმაშენებლის დროს და თამარის დროს. ეგ ეკლესია არ არის დღევანდელი ეკლესია. ეკლესია არ არის საყოველთაოსა, ესე იგი ეკლესია დგას, შენობა არ არის ეკლესია. საკრებულოა ეკლესია. ამ საკრებულოში ვინც არის შეკრებილი, იმის მსგავსია ეს ეკლესია. და დღეს მე-20 და 21 საუკუნეში ეკლესია არის სატანური. და არ მაქვს მსაუბარი თამარის დროინდელ ეკლესიაზე. იქაც იყო სატანური და იქაც ებრძოდნენ სატანას ეკლესიაშივე. ხომ ხედავთ აგერ წინა ლაივში როგორ გაჟღერდა ის, რომ არაო, მეფე ჩვენიაო, ანუ მეფის მისაკუთრება უნდათ, ჯერ ის მოკლეს, აცვეს ჯვარს, მერე იმის ტიტულიც მიაწერეს პატრიარქს და ეხლა პატრიარქმა მე მინდაო, რომ მეფეს ვფლობდეო, გესმით? ჯორჯაძეს ხმა ჩააკმენდინა და მე მინდა, რომ მეფეს ვფლობდეო. აი ახლა მე მაინტერესებს თქვენი აზრი რა. აი ესეთ ადამიანს, როცა შენს ყურამდე მოვა და როცა ყველანაირი საშუალება არის დღესდღეობით, რომ მოისმინო კაცის, გაიგო კაცის და შემდეგ ეს გადააკონტროლო, თუ მაინც არენდობი ამ კაცის სიტყვას, გადააკონტროლა, მიხვიდი ადამიანთან, კითხო, იყო ეს ასე? რომელი 10 ადამიანი იყო იქ? განა ყველანი ცოცხლები არ არიან დღეს? კარგი, ბატონი ჯორჯაძე მოკვდა. დანარჩენი არ არიან ცოცხლები? იყო თუ არა ეს ასე? და შენ თუ ამას არიზავ როგორც ეკლესიის წევრი, ხო? როგორც ეკლესიის საკრებულოს წევრი, ნებისმიერ შეუბნები მრევლს თუ მოღვაწეს, მღვდელს, ეპისკოპოს თუ ასე შემდეგ. ნებისმიერ შეუბნები რა. ეს ადამიანები ამ კაცის სიტყვას აიგნორებენ, ატარებენ ისე, რომ თითქოს არც გაუგიათ, არც გაუპეტრე. პეტრე არ გა, არ ვიცი ვინ არისო ვაფშე. ვინ არის ეგ თქვენი ქრისტეო რა? არ ვიციო, არ ვიცნობო. არ ვიცნობო, გესმის? აი ესე აკეთებენ. არ ვიცნობ ვინ არის ჯორჯაძე. არ ვიცი რა თქვა ჯორჯაძე, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ის არის სიტყვებში დაკარგული. ეგ შეუძლიათ თქვან, მაგრამ მისი სიტყვები რომ გაიგონ და ჩაწოდნენ იმ სიტყვებს, აი ეგ უკვე აღარ შეძლებთ. და თვითონ რომ ვერ გაიგეს ჯორჯაძეს სიტყვები და ვერ ჩაწოდნენ, იცი რა დაარქვეს ამას? ის კი არ თქოს, რომ ვერ ვწვევი ამდენს და მე ვერ ვიგებ რას ლაპარაკობს, არამედ ეს ადამიანი მგონია არის სიტყვებში დაკარგული. გესმის? მიაწერეს ისევ ვიღაცა სხვას, ვინც უკვე ჩემთვის ასა, ჩემთვის გასაგებად, ჩემთვის გასაგებად თუ ხსნის ჯორჯაძე, მღვდლების გასაგები რატო არ უნდა იყოს ის, რაც ჩემთვის გასაგებია? და ესე იგი, საეკლესიო პირები მეც მეუბნებია, რომ მეც სიტყვებში დაკარგული ვარ, იმიტომ რომ აშკარად კაცი ლაპარაკობს და მესმის. ლაპარაკობს და რასაც ლაპარაკობს, ვეთანხმები და ვემოწმები, რომ ეს ასია მართლაც. და ეს ეკლესია ისევე როგორც ჯორჯაძეს, ისევე როგორც მე, სიტყვებში დაკარგულს მიწოდებს. არამც თუ არინებს ეს სიტყვებში დაკარგული, გიჟათაც კი შერაცხეს ის ხალხი, ვინც აი ესეთ რაღაცებს
ანის და ჰოეს უსმენს. და მერე შენ მოდიხარ და მეუბნები, ფრთხილად იყავი, ეკლესია, ეკლესიას წმინდანები წყა. სადახავს ეკლესიას წმინდანები, აი დამანახე, თუ წმინდანები ყავს ეკლესიას, ის ეკლესიაში არ იქნება ჯერ ეგეთი, თუ ვინმე წმინდანია და თუ ვინმე წმინდანია პირველი რასაც გააკეთებს ამ ხელს ეკლესიას. ამ დედამიწაზე თუ ვინმე წმინდანია ეკლესიაში კი არ იმოღვაწეებს, ეკლესიასთან მივა და იქ დაიწყებს ყვირს და იქ ამ ხელს მაგათ. ერთი უნდა დაგენახოთ რა. Рамденія. Деда. Гесмит თქვენ? ეკლესიაში ადამიანი, რომელიც დღეს მოღვაწეობს და იცის, რომ მისი მამათ მთავრად წოდებული არის უმაღლეს ცოდვებში, მოეკითხება და ერი უკვე ამ ხელზე გადადის, უკვე შესაძლებელია რომ შეუნგრიონ იქიდევაც რა. აი ნახავ თუ არ მოხდება ეგრე. და ამაზე ხმას არ იღებს და მიდის ჯორჯაძესთან და ეუბნება რომ შენ ხმას არ ამოიღებ, შენ ხმას ჩაიგდებ, შენ გაღიარებ ეკლესიის გარეთ. მაღიარე. მე თუ შენ რომელიც ვიძახი ღვთის სიტყვას არ მაღიარებ და ეკლესიის გარეთ მაღიარებ, შენ რჩები სატანად და მე ვრჩები წმინდანად, გესმის? იმიტომ რომ ვინ ჩემი ფეხებია ეკლესიაში შესული? სატანები, რომლებიც დაეპატრონენ ეკლესიას, საკრებულო იყვნენ იქ ეკლესიაში. ჩვენ აქეთ შევიკრიბებით ეკლესიის გარეთ, დიახ? ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მეფე ჩვენია, მეფე არავისი თქვენი არ არის, მეფე ყველასია. და საუკუნო დაუსრულებელ მღვდელმთავრად არის ქრისტე აღიარებული. მისი არის ეს ტიტულიც, უწმინდესი და უნეტარესი და არა მოკუზული პატრიარქისთვის. არა. არა. ეს ტიტული ეკუთვნის ქრისტეს, გესმით? ამას ვინც არიგებს და უწმინდეს და უნეტარეს ერთხელ კიდევ უწოდებს პატრიარქს, მისი ენა დაიწვება. იმიტომ დაიწვება, რომ ქრისტეზე მაღლა აყენებს ამით პატრიარქს. ქრისტეზე მაღლა ვერავინ ვერ დადგა ჯერჯერობით. ვერც მოკუზული პატრიარქი დადგება ქრისტეზე მაღლა. ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც პირიდანაც გამოვიდა ეს სიტყვა, პატრიარქის მიმართულებით, უწმინდესი და უნეტარესი, იმისი ენა თუ არ მოინანიებს, დაიწვება. გეუბნებით მე თქვენ ამას, იმიტომ რომ ეს ტიტული ეკუთვნის ქრისტეს. ამდეს ვერ ხდება ერი, ამდეს ვერ ხდება ბერი, ამდეს ვერ ხდება სამღვდელოება. არც ერთი მათგანი, არც ერთი მისი წევრი არ არის არც წმინდა, არც ქრისტიანი და არც მართლმადიდებელი. ისინი ყველანი არიან ფსევდო მართლმადიდებლობაში, ფსევდო ქრისტიანობაში და ფსევდო რა ვიცი მე კიდე რაში. თვითგანდიდებაში არიან ხალხო, თვითგანდიდებაში. და ჩვენაირებს, იცი რას უწოდებენ? გიჟებს. კარგად ვართ, ჯერ კიდევ გიჟები რო არ ვართ და რო არ გავგიჟდით, ჯერ კიდევ კარგად ვართ ჩვენაირები. ჩვენაირებს უწოდებენ, მოკლედ, განდგომილებს, სექტანტებს და ბევრ კიდე რაღაცა მახსიმახინჯეს. იმიტომ რომ თვითონ არიან სულით მახინჯნი. თვითონ ყავთ სულით მახინჯი. პატრიარქი, რომელიც უკვე ფიზიკურობაში აღარ იმალება და გამომჟღავნდება.
აი პირდაპირ გამომშღავდება. ხელით საწარებელი ქვეშაჯუა კაცი ხდება. ხელით საწარებელი დორბლიანი კაცი ხდება. და ვინმე მერტი მითხრას, რომ ამ ხელა უხუცეს ეგრე ნუ მოიწვი, ეგ სატანაა, უხუცესი კი არა, მანდიდან უნდა განიდევნო სატანა. ლუციფერი უნდა განიდევნოს მაგ დორბლიანი კაცისგან, რომ აწოვება კისერზე. და მოუღუნა და მიწაში ჩაადებინა თავი. სწორედ ამ სიტყვებით უნდა განიდევნოს და არა უწმინდესო და უნეტაროსო, კიდე უწოდოთ იმ ადამიანს, რომელიც გავს ბარაბაზე უარესი არის. ბარაბა კიდე მაგაზე ლამაზი მაინც იყო. გესმით? მახინჯის სულის ადამიანებისგან შედგება დღეს ეკლესია. აი ეს ზუსტად აისახება მით მამათ მთავარში. როგორი მამათ მთავარი წყავთ, ისეთი სულის ეკლესიაა დღეს. გესმით? ჯორჯაძე, მიუხედავად იმისა, რომ მაგათ მჩხიბაობებს უძლებდა და მაგათ მჩხიბაობებს უმკლავდებოდა, მაინც გამართული და მოლაპარაკე მიებარა მიწას. ვინც ვერ ლაპარაკობს, ვინც ვერ იმართება წელში, იმას აწვება. ვიღაცამ თქვა, რომ ერის ცოდვები, ჯერ თავის ცოდვებს მიხედოს მაგან და მერე ერის ცოდვებზე ილაპარაკოს. თელს ერს. დიახ, ერის ცოდვებით თანაწევს და თავის ცოდვებით თანაწევს. თელს ერს ამყოფებს ერესში. თელს ერს ამყოფებს ცდუნებაში. ვისაც ჩემი სიტყვების არ გჯერათ, შეგიძლიათ თავად გადაამოწმოთ. ვინც თავად არ გადაამოწმებს და ჩემზე რამეს იტყვის უხემსად, ვინც თავად არ გადაამოწმებს და ჩემზე რამეს წყევლას იტყვის, უკან მიუბრუნდება და დაესობა პირდაპირ გულზე. გესმით? იმიტომ რომ არც ერთ ადამიანს არ გაქვს სიტყვის ძალა მართალ ადამიანზე. როდესაც ადამიანი არის მართალი და ლაპარაკობს სრულიად სიმართლეს, არც ერთ ადამიანს არ აქვს იმ ადამიანის ან წყევლის ან კიდე აუგად მოხსენიების უფლება. და თქვენგინად მითხრათ, რომ ეკლესიაში წმინდანები არიან. მთელი ეკლესია სატანის მსახურია. მთელი ეკლესია. უკლებლივ ყველა, ვინც არ გამოეყო მაგ ეკლესიას. ვინც ჯერ კიდევ ეკლესიის წევრად ითვლება და ქრისტეზე საუბრობს, ის არის ანტიქრისტეს მსახური. ეს არის ქრისტეს მოღალატე. რამე თუ მე გეტყვით, როდესაც ქრისტემ დაგვიბარა სიტყვა, მე ვარ ანი და ჰოე, იქ უკვე დევს მესიჯი, როდესაც ქრისტეს შეეძლო წერაც და კითხვაც და მის გარშემო იყვნენ მამაკაცები და ქალები, ქალები რომლებიც იყვნენ განსწავლულები, თორე ისი არ გააყოლებდნენ ქრისტეს სახლიდან, ქალები რომელსაც კითხვა და წერა არიცოდნენ, არიცნობდნენ ღვთისწერილებს, არავინ არ გააყოლებდა ქრისტეს ამ ქალებს. მათ იცოდნენ და მათ ესმოდათ უკეთესად ქრისტესი, ვიდრე მის მამაკაც რჩეულებს, რომლებმაც არც წერა იცოდნენ, არც კითხვა. ნახევრის ნახევარი ესმოდათ მხოლოდ ქრისტესი, მათ მაინც დაყვებოდნენ თან. და შურდათ იმ ქალების, რომლებიც უკეთესად იგებდნენ ქრისტესი, რამე თუ მათ იცოდნენ წერაც და კითხვაც, წაკითხულიც ჰქონდათ, შეეძლოთ ეწერათ, ეკითხათ და ასე შემდეგ. კაცები, რომლებსაც წერა შეეძლოთ, ისინი იგებდნენ სწორედ ქრისტესი. ქრისტეს სიტყვას. და არც შურიანები იყვნენ ქალების მიმართ. პეტრე, რომელიც გაუნათლებელი იყო და რომელსაც პეტრეს ეკლესია დაერქვა, მერე მან რა უნდა იყოს ისეთი ლამაზი და ქრისტიანული გამაგებინეთ? ოდითგანვე პირველი საუკუნიდან, როდესაც ქრისტე ამაღლდა, დაიწყო ქრისტიანების დევნა. მაგრამ პეტრე გახდა ძალიან ტიპიური, რა ქვია, მოთხოვნადი ტიპი. პეტრე რატომ ნეტა?
რატომ წავდნენ ქალებს? რატომ ქოლავდნენ ქალებს? რატომ ქოლავდნენ იმ ადამიანებს, რომლებსაც წერაც იცოდნენ, კითხვაც იცოდნენ, შეეძლოთ ყველაფერი შეეძლოთ, ბალახეულების ამოცნობა შეეძლოთ, ადამიანების განკურნება შეეძლოთ, შეეძლოთ ეთქვა როდის უნდა დათესო, როდის უნდა მოიმ რატომ კლავდნენ ასეთ ადამიანებს? აგერ ბატონმა ჯორჯაძემ წინა ლაივში რომ გაჩვენეთ გვითხრა. არა აქვთ ადამიანებს იმის უფლება რომ იცოდნენ ჩვენია მეფე. ვინ ამბობს ამას? ეკლესია ამბობს ამას. ეკლესიაში შემძორალი გველები ამბობენ ამას. მეფე ჩვენია, ჩვენ ჯვარს ვაცვით, ჩვენია მეფე. აგერ დაიკიდეთ ყველა ჯვარები თავზე, რომ ეს ნიშანი იყოს მაგის, რომ ქრისტე ჩვენია. და დაგკიდეს ყველა ჯვრები თავზე, რომელსაც აბსოლუტურად შეცვლილი აქვს თავისი საკრალური მნიშვნელობა. რომელ ჯვარზეც ქრისტე ლაპარაკობდა, საერთოდ ამოგიტრიალეს, ჯერ თავზე ხო დაგკიდეს. თავზე დაგკიდეს, აი აქ ყელზე, ყველა ყელზე ატარებთ იმას, იმ ძელს, რომელსაც ქრისტე დაკიდეს, ხალხო. და ქრისტე შენ სულ სხვა ჯვარზე გელაპარაკება, რა ჯვარი უნდა აიღო და რა ჯვარი უნდა ატარო, ესეც ამოგიყირავეს. და შენ გონია თავი ქრისტიანი, ხო? შენ დებილი ხარ შენ, ქრისტიანი კი არ გონია თავი. დებილი ხარ შენ. არ იცი არც ისტორია, არ იცი, იმიტომ რომ არ გინდა გაიგო. შენ გინდა რომ მხოლოდ უსვინო შენს წინამძღვარს, რომელიც არის სატანისტი. და რომელიც ქრისტიანს უწოდებს თავის თავს. და მე როცა ვბრაზდები და ესე ვსაუბრობ, ხო? ო, ამ გოგოს ნერვიული აშლილები ხო, აშლილობები ქონია. ფსიქიური გამოვლინებები. ფსიქიური გამოვლინებები კი არა. თქვენ ნახეთ მალე რა მოგივათ რა. ნებისმიერ თქვენგანს, რომელსაც გამოფხიზლება არ გინდათ, თავ ზარი დაგეცემათ თქვენ. სანამ არ გამოფხიზლდებით რა, სანამ ჯერ კიდევ ეკლესიას უწოდებთ წმინდას, ეკლესიაში შემძრალი წმინდანებ ხალხო, ვინ არის, რომელი ერთი არის წმინდანი, რომელიც ეკლესიან წმინდანად შერაცხა, ერთი მაინტერესებს რა. აი მაინტერესებს, რომელი ერთი შერაცხა ეკლესიან წმინდანი და წმინდანია ის. ილია მეორე? აგერ თავის სიცოცხლეშივე წმინდანი უწოდა თავისებს. ეგ წმინდანია? ჯერ ეგ ერთიც ამ წმინდანობაზე რა დაგიღიათ? პირდა წმინდანი რას ნიშნავს იცით საერთოდ? რას ნიშნავს პროცესი განწმენდის იცით თქვენ რას ნიშნავს? და ვინ რა გზით იყო წმინდანი იცით თქვენ ეს რას ნიშნავს წმინდანობა? არ იცით? ო, ის წმინდანი რა წმინდანი ხალხო, გამაგებინეთ. რა წმინდანი? თქვენ სად შეიძლება ფიზიკურობაში ადამიანს წმინდანობაში ამჩნიოთ? სად შეიძლება ეგ, ვინ გითხრათ ეგ, რომ ფიზიკურობაში წმინდანობა არსებობს? ძღნერით ხარ სავსე. სად არის შენი სიწმინდე, მითხარი აბა? რა არ მითხრა ეხლა, რომ არ ჭამდა არ ჯავო რა, უკაცრავად რა. ბოდიშით ამ სიტყვაზე, თუ რამე გაწყენინეთ, თუ რამე უცხო თქვი ყოველდღიურობაში რაც არ ხდება. წმინდანობა რა არის? აი რამდენი მიყურებთ, მითხარით რა, იქ დაწერეთ რა არის წმინდანობა. იცით რომელიმე წმინდანობა რა არის? წმინდანი ხარ მაშინ, თუ 40 დღე იშიმშილებ და არც წყალს დალევ და არც საჭმელს შეჭამ. აი მაშინ განიწმინდები. აბა მითხარ, რომელი ერთ თქვენგანს გაგიკეთებიათ ეს? ან რომელი ერთ მღდელს გაუკეთებია ეს დღეს? მითხარ, აი გამაგებინეთ რომელი ერთს. თუ ფიზიკურობაზე არის საკითხი, რა თქვენმა პატრიარქმა 40 დღე როდისმე იშიმშილა და გამოგვეპარა ეს? ვინმე გამოგვაპარა?
იცოდეთ რა. ეკლესია არც დედა ეკლესია და არც მამის სახლია. ეკლესია არის შენი გული. შენს გულშია ეკლესია და შენს გულში რამდენი ადამიანიც იკრიბება. იმდენი ადამიანი ყავს შენს ეკლესიაში. სამარიტელ დედაკაც რასე უბნება ქრისტე? რასე უბნება ქრისტე? გახსოვთ ჭასთან? თუ არ იცით, გადაშალეთ სასახარება და წაიკითხეთ. სამარიტელ დედაკაც რასე უბნება ქრისტე ჭასთან? და მერე რა შუაშია ეს? ეკლესიასთან ისიც დააკავშირეთ და მიხვდებით ბევრ რამეს. და მიხვდებით იმასაც, რომ შენი ეკლესია დღეს იგივე გველებით არის სავსე, რომელი გველებითაც ის მაშინ ქრისტეს დროს იყო სავსე, იგივე რიტუალებს ატარებენ და იგივენაირად აცვავენ ქრისტეს ჯვარს. იგივენაირად უარყოფენ ანი და ჰოეს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ძალიან კარგად იციან, რას ნიშნავს ანი და ჰოე. ასაიდუმლოებენ ინფორმაციებს, როცა თვითონ იესო ქრისტე ამბობს, რომ არაფერია დაფარული, რაც არ გაცხადდეს. არა, ესენი აჯდებიან ზედ და აბნელებენ მაინც სინათლეს. აბნელებენ თავისი უსაჯდომებით ამ სინათლეს. არა ჩვენია მეფე, არა ჩვენი უნდა იყოს მეფე. ეს ნაწერები ჩვენია, ჩემია, ყველაფერი ჩემია. მე მინდა რომ ემსახურებოდნენ, მე მინდა რომ ჩემზე ლოცულობდნენ, მე მინდა რომ ბანდნენ ფეხებს, ხელებს, ტრაკს. აი ეს უნდა ეკლესიას და იმიტომ აწყავს ეგეთი მამაც მთავარი, აბანენ ხელებსაც, ფეხებსაც და ტრაქსაც, იმიტომ რომ თვითონ არ შეუძლია, რაც უნდა ის მოსდის. ძალიან ადვილია ადამიანების გონების წაკითხვა, თუ შენ ამ საიდუმლოებებს ფლობ. საიდუმლოებები, შენი აზრები, შენს ყოფაცხოვრებაში გამოიხატება, მეგობრებო რა. და რაც მაგათ მამათ მთავარს მოსდის დღეს, როგორც გამოიყურება, ის არის მათი სურვილი. ის არის მათი სურვილი. და მათ ყველას იგივე მოელის. იგივე მოელის. თუ მანამდე არ ჩადეს ზეცი ორმა ძალებმა მიწაში. ნებისმიერი მღვდელი, რომელიც დღეს ეკლესიაშია, დაამთავრებს სიცოცხლეს არა უმცირეს, აი ზუსტად პატრიარქის ნაირად. ყველა იგივე მდგომარეობაში მოიკუზება და ყველა იგივე ნაირად ჩაიდება მიწაში. თუ მათ არ მოიღეს ხმა უსამართლობის წინააღმდეგ. ნებისმიერი თქვენგანიც, რომელიც არ მოიღებთ ხმას უსამართლობის წინააღმდეგ, თქვენც იგივე დაგემართებათ. მე მირჩევნია ხმა ამოვიღო და მყვირალა ჩავიდე მიწაში, ვიდრე მოკუტული, რო აღარაფრის თავი აღარ მქონდეს. და ვეღარც სუნთქვა ვიცოდე და ვეღარც ადგომა და ვეღარც დაწოლა. მირჩევნია ესეთი ჩავიდე მიწაში. თუ კი მე სიმართლეს დავიცავ, არ მინდა მე მატყუარებთან ერთად შეკრება. მე მინდა მართლებთან ერთად შეკრება. დღეს მწერდა ერთი ქალბატონი რა. ვიღაცას შევეკამათეო და ისეთი დამემოქრაო, დღეს 24 საათში დაგიჭერენო. და მე მწერდა როგორ მეშინიაო, რა გავაკეთო ქალბატონო, მე თქვი რისი გეშინიათ, რამე ცუდი უთხარით? როგორ გემოქრებიან თქვენ ინტერნეტ სივრცეში? ხმის ამოღების საშუალებას არ გაძლევენ. თქვენ გონიათ მე არ მემუქრებოდნენ? რამ შეგაშინათ ეგრე? როგორ შეგაშინდათ ეგრე? ძალიან ვიღაცა უსახელ გვარო ადამიანი, რომელიც გწერს, რომ 24 საათში დაგიჭერენ, ესე გიზავ, ისე გიზავ და შენც ადგები და გეშინია ამ ადამიანის. იმიტომ რომ შენ სიმართლეს იცავდი.
შენ სიმართლეს იცავდი და ამის გამო ისე შეგეშინდა რომ კანკალი დაიწყე. რატომ? რამდაგა სუსტა განა? შიშმა? შენ ვერ მიცავ მე. შენ ვერ იცავ ჩემს ხმას. შენ ვერ იცავ სიმართლეს, იმიტომ რომ გეშინია. იმიტომ რომ გეშინია რამე არ გიქნან. იმიტომ რომ გეშინია მიწაში არ ჩაგდონ. იმიტომ რომ გეშინია შენი შვილი, შენი ქმარი, შენი და, ძმა, დედა აწაგართვან. აი სადიცდები შენ, სად არის შენი გამოცდა? ვერ უერთდები ქრისტეს, ვერ დატოვე დედა შენი, ვერ დატოვე შენი შვილი, мама, ძმა, ბიძა და ასე შემდეგ. და ვერ შეუერთდი ქრისტეს. ქრისტესთან შეერთება სიმართლესთან შეერთებაა. შენ სად იცი რა არის სიმართლე? არც ისიცი რა არის სიმართლე. შენ ჯერ გაორებაში ხარ. ვერ გაგიგია, ო, ნეტა ეს გოგო სიმართლეს ლაპარაკობს თუ ტყუილს? ეგეც არ იცი, მაგის გარჩევაც არ შეგიძლია. შენ ჯერ შენ მღდელს უნდა ეკითხო თურმე, რომ სიმართლე გითხრას. სადა გაქვს შენი თავი? სად არის ის უნარი, რაც ღმერთმა მოგცა, რომელიც გეუბნება, რომ შენ უნდა შეგეძლოს ყველაფრის გარჩევა? შენ უნდა შეგეძლოს შენი აზრის გამოტანა? სად გაქვს მაგის თავი? გააქვს? თუ გააქვს, მაშინ ჩემსავით იყვირებდი.